ძირითადი მინუსი ამ ხელისუფლების ახლა ერთის მხრივ ეს ხელისუფლება ისევე როგორც ყველა წინა ხელისუფლება ეს არის ერთმართველობა ანუ ერთი ადამიანის ნებაზია ყველაფერი პრაქტიკულად მთელი ქვეყანა იმართება ერთი კონკრეტული ადამიანის ამ შემთხვევაში ძინა ივანიშვილის ნებასურვილებით ისი ფანტაზიებით მისი შეხედულებით და მიხედვით სახელმწიფო აპარატი ძირითადად არის აი მისი ამ პიროვნული ნების აღსრულებელი ძინა ივანიშვილის ერთმართველობა იმით გამოირჩევა სააკაშვილის და შევარდნაძის თუნდაც და გამსახურდიას ერთმართველობისგან რომ ყველა ის წინამორბედი ლიდერი საქართველოსი ასე თუ ისე გამოხატავდა თავის ის იყო თანამედროვე იმ ეპოქის როდესაც ესე იგი ეპოქისგან ჩამორჩენა ხდება მე რეიწება ძალიან სერიოზული პრობლემები და ვიძინა ივანიშვილის მთელი პრობლემა ის არის რომ ის არის 80-იანი წლების ადამიანი ანუ მისი შეხედულებები მისი წარმოდგენები პოლიტიკურ პროცესებზე საზოგადოებრივ პროცესებზე ხალხზე თუ გნება ეს არის ჩამოყალიბებული 80-იანი წლების პერესტროიკის დროინდელ რუსეთში და სამწუხაროდ მას მე რაც ის განსაკუთრებით აქტიურ პოლიტიკაში ჩაება მის ამ შეხედულებს არანაირი ტრანსფორმაცია არ განუცდია ის არის ისევ იქ ის არის შეიძლება ითქვას ღრმად ჩარჩენილი წარსულში ვიძინა ივანიშვილი აი არ არის პოლიტიკოსი მას არ აქვს პოლიტიკური მიზნები მისთვის ძალაუფლება რეალურად არის მხოლოდ თვითმიზნური. ანუ მას რამე იდეალები ისეთი რომ აი რაღაცისთვის ჭირდებოდეს ძალაუფლება, რომელიც ჰქონდა ეს იდეალები შევარდნაძესაც უკვე უწილად სააკაშვილსაც ჰქონდა ეს იდეალები რა თქმა უნდა და ამას არ აქვს მხოლოდ შიშველი ძალაუფლებისთვის იმისთვის და ამ შიშველი ძალაუფლებისთვის იყენებს ძირითადად იმ ტექნოლოგიებს, რომელიც მას ათვისებული აქვს 80-იანი წლების პერესტროიკის დროინდელ რუსეთში. მან იცის ეს ტექნოლოგია მხოლოდ. ძინა ივანიშვილის ხელისუფლება გარკვეულწილად ყოველ შემთხვევაში ის ასე ცდილობდა ეყრდნობოდა ერთგვარ ბალანს საგარეო პოლიტიკაში ამერიკის შეერთებული შტატების და ზოგადად დასავლეთის ინტერესებსა და რუსეთის ინტერესებს შორის. ის ყველანაირად ცდილობდა რომ რუსეთის კრიტიკისთვის თავი აერიდებინა და რაღაცნაირად შეენარჩუნებინა ასეთი ლოიალობა ასე რიტორიკის დონეზე რუსეთთან, ასევე ის ცდილობდა რომ ბოლომდე არ ჩაეჭრა ხაზები ამერიკასთან, ეს საფები ხიდები არ დაეწვა და რაღაცნაირად მათი ინტერესებით რაღაცა აი საგარეო პოლიტიკა შეიძლება ითქვას და პროდასავლური საგარეო პოლიტიკა, რომელიც იყო მემკვიდრეობითი პრაქტიკულად საქართველოში რაც ჩვენ დამოუკიდებლობა მოიპოვეთ, ნუ გადასული იყო რუტინულ რეჟიმში. უბრალოდ საელჩოები და წარმომადგენლები მუშაობდნენ იმ ძველ რუტინაზე, იმ ძველ იმ პროდასავლური ასე ვთქვათ პროექტის და მიმართულების რუტინაზე. მეორე მხრივ არ აღიზიანებდა რუსეთს. ამ სიტუაცია დაანგრია უკრაინაში რუსეთის აგრესია. ომმა გახადა შეუძლებელი ნეიტრალიტეტი და ბალანსირება აი ამ ვითარებაში. ომის პირობებში საქართველოს მითუმეტეს ამ რეგიონში ყოფ ქვეყანას და მითუმეტეს ოკუპირებულ ქვეყანას რუსეთის მიერ. ესე იგი მოითხოვება რა რომ კაფიოთ დაიჭიროს უნდა რომელიმე მხარე. ან ხარ დასავლეთისკენ, ანუ დემოკრატიული დასავლეთისკენ, ცივილიზებული კაცობრიობისკენ, ან ხარ რუსული იმპერიალიზმისკენ. აქ შუალედური რაღაცა ვარიანტების მოძებნა არის შეუძლებელი. და განსაკუთრებით უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ საქართველოს ხელისუფლება გახდა უფრო მკვეთრად ანტიდასავლური, მე ვიტყოდი უმაგალითოდ ანტიდასავლურიც კი ასეთი მე არ მაგონდება არასდროს და აშკარად გადაიხარა ასე ვთქვათ რუსეთის სასარგებლოდ. ეხლა ეს მიზეზი, ჩემი აზრით, ამის მიზეზი არის ძირითადად ის, რომ ძინა ივანიშვილმა არასწორად შეაფასა უკრაინაში რუსეთის აგრესია. მას დღემდე სადღაც ვერ დაუჯერებია, რომ რუსეთი ამას წააგებს, ამიტომ ჯიუდად ებღაუჭება აი იმ სიტუაციას, რაც ჰქონდა მანამ. საქართველოში არ აქვს არავის არც ძინა ივანიშვილის იმის რესურსი, რომ აქ რაღაც ლუკაშენკოს ბელარუსი დაამყარებს, ვერ შეძლებს. კი, რა თქმა უნდა, ხელისუფლება ეცდება, რომ ზოგი დააშინოს, ზოგი მოისყიდოს, მაგრამ ახალგაზრდა თაობასთან დაპირისპირება არც ერთ პოლიტიკოსს არ მოუგია ცხოვრებაში. ეს შეუძლებელია ამის მოგება, იმიტომ რომ ახალგაზრდა თაობა გამოხატავს იმ ტენდენციებს, რაც არის საომბავლო. და კალენდართა ბრძოლა ყოველთვის ტარდება კალენდრის გამარჯვებით. ეხლა რაც არ უნდა ეცადოს, ეს არ გამოუვა არც ერთ შემთხვევაში. ხელისუფლება დღეს არის ძალიან დაზიანებული ამ თავისი უგუნური პოლიტიკით, მას აბსოლუტურად მორალური ლეგიტიმაცია დაკარგული აქვს ხალხში, მე ასე ვფიქრობ. პოლიტიკური პარტიები უნდა შეეცადონ გამსხვილებას, ისე რომ გარდა ნაციონალური მოძრაობის და სხვა ოპოზიციურ პარტიებს 2-3 გაერთიანებას მაინც ჰქონდეს რეალური შანსი ბარიერის გადალახვის. თუ მათ ეს მოახერხეს და ეს არ არის
თუ საკუთარი ეგოებს გადადებენ ცოტა გვერდზე და ცოტა ფართოდ შეხედავენ სიტუაციას, რომ ეს მნიშვნელოვანია მთელი ქვეყნისთვის, ეს სრულიად შესაძლებელია და მე ფიქრობ, რომ 2024-ის მერე ძალიან რეალურია, რომ ჩვენ კოალიციური ხელისუფლება ყავდეს. რაღაცნაირად ეს ახალგაზრდა თაობა, რომელიც გამოჩნდა და სერიოზულ ძალად გამოჩნდა, აი ეს ახალგაზრდა თაობა, როგორ მე რომ არჩევნებზე მივიდეს, მაგალითად არის ძალიან მნიშვნელოვანი.